გასულწელს ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები წინასწარი მონაცემებით 52.9% შემცირდა. Ეს არც მხოლოდ ერთ წლის ჩავარდნა და არც გამონაკლისი. ინვესტიციები იკლებს, არადა თითქოს საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს პოზიციებით სულ შედეგებს არაჩვენებს. მეტის ხშირ შემთხვევაში მოწინავე ადგილებზე ვართ ხოლმე, თუმცა ამჯერზე არც ამ მიმართულებას ჩავშლით და არც პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიმოხილვას გეკმაოთ. დღეს სავის დახმარებით ვეცდებით დავსვათ კითხვა და მივიღოთ მასზე პასუხი. საინტერესოა თუ რა საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესი მიმართულებით ინვესტირება, რა განსაზღვრავს ამ ინტერესს და სად ჩანს ხარვეზები ამ პრაქტიკაში. მარიამ ქოიავა, სავის მმართველი პარტნიორი შემოგვერთა საქმენდილას ეთერში, ასევე პირდაპირ ჩართვით. ჩვენ დარდეთ არის ზაზა ფაჩულია, ინვესტორი. ამ სტატუსით პირველად წარმოადგენთ, მე მგონი, საქმენდილას ეთერში მივხვდებით მისი რამდენჯერმე სტუმრებისა. მარიამ, დილამშვიდობისა. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ზოგადი კითხვით დავიწყებ, რა არის მთავარი შეფასების კრიტერიუმი, როდესაც ინვესტიციებზე ვსაუბრობთ მცირე და საშუალო ბიზნესში, რა არის ინტერესი პოტენციური ინვესტორებისა საქართველოს შემთხვევაში? Და არა მხოლოდ საქართველოს ეპოქაში. მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი და ფართო თემატიკა არის და დღეს კარგი იქნება თუ მხოლოდ თქვათ კერძო ინვესტორების ინვესტიციებზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ არის ბევრი სხვადასხვა დაფინანსების ხელსაწყო, როგორც არის თქვათ საბანკო დაკრედიტება, როგორც არის კერძო კაპიტალის ფონდები, ბიზნეს ენჯელები და მსგავსი. თუმცა, როდესაც ჩვენ საუბრობთ კერძო ინვესტორის პირდაპირ ინვესტიციაზე კომპანიაში, ცალსახად ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რასაც უნდა შევეხოთ, ეს არის ნდობა, ეს არის მენეჯმენტი, ეს არის თვითონ სექტორი, რომელშიც მოღვაწეობს, ეს კომპანია, რომელშიც თანხა უნდა ჩაიდოს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი განვითარების ხედვა, გზა, სტრატეგია და რამდენად ზოგადად კომპანია შეძლებს ინვესტორთან მოლაპარაკებების დროს გაცემული დანაპირების მოკლევადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში სისრულეში მოყვანას. აი ამ ჩამოთვლიდან საქართველოსთვის სად ენთება ხოლმე ყველაზე დიდი შეფერხებული ყვითელი შუქი, მოდი ჯერჯერობით ასე ვთქვათ, ქართულ რეალობაში. თქვენ ქონიათ ბევრი ინვესტორთან მოლაპარაკება, ბევრი პროექტი შემდგარა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, იყო შემთხვევები, როდესაც გარკვეული მიზეზების გამო შეფერხებები მაინც ყოფილა. რა გვაქვს ხოლმე მთავარ დამოკიდებელ მიზეზებს შორის დღევანდელ რეალობაში? თავარი დამოკიდებელი ფაქტორები არსებობს როგორც თვითონ კომპანიის მხრიდან, თქვათ მცირე და საშუალო კომპანიის მხრიდან, ასევე თავისთავად ინვესტორის მხრიდანაც, რომელიც მოქმედებს გადაწყვეტილებაზე თანხის დაბანდებასთან დაკავშირებით. კომპანიის მხრიდან ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ საწყის ეტაპზევე მზაობა, რომ დაიწყოს ინვესტორთან მოლაპარაკებები. მზაობაში გულისხმობთ ისეთ მარტივ კომპონენტებს, როგორიც არის თქვათ გამჭვირვალე ფინანსური სურათის ქონა. სტრატეგიაზე საერთოდ არ არის საუბარი, რამდენად ზოგადად კომპანია მიცის სად არის დღეს, რამდენად იცის რაში ითხოვს თანხას და რატომ ითხოვს ამ მიმართულებით თანხას. ეს არის ერთი მთავარი დამორკოლებელი ფაქტორი ეს დასაწყისშივე, სანამ მოლაპარაკებები რაღაც აქტიურ ფაზაზე გადავა. რაც შეეხება ინვესტორის მხრიდან ყველაზე დიდ შემოფერხებელ ფაქტორს, ეს არის ნდობის და მისი ინტერესების დაცულობის საკითხი. პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა, იმიტომ რომ როდესაც ინვესტორი ყიდულობს უკვე არსებულ თქვა მცირე და საშუალო კომპანიაში გარკვეულ წილს, მოდით დავუშვათ მინორიტარულს, ანუ არა 50%-ზე მეც, ნიშნავს, რომ სრული კონტროლი შეიძლება კომპანიაზე არ ქონდეს, ამიტომ შეიძლება მუდმივ რეჟიმში წვდომა გადაწყვეტილების მიღებაზე არ ქონდეს. და ისე ვთქვათ, აი ეს რაც ვახსენეთ დასაწყისში, შეთანხმებული გზა სხვადასხვა მიმართულებებით გაიყოს და შეიცვალოს ინვესტორის მოცემულობა და აი ეს დაუცველობის და დამატებითი რისკების ფაქტორია. ეს რისკი მიზეზით ხდება გარემოსი, არც ისე დიდი ისტორია, როცა საქართველოში პრინციპში ბიზნესები არის და არც ისე ბევრი ბიზნესი ყავს, რომელიც 3-4 წლიან მაგალითად გამოცდილებას ითვლის. აი რა არის თავად კომპანიების მხრიდან ასეთი კომფორტის შექმნის შეუძლებლობის მიზეზი? კომფორტის არა, საჭიროების პირდაპირ ვთქვათ რა. ბატონო, თავარი თვითონ თუ კომპანიის მხარეზე ვსაუბრობთ, თქვათ, და არა აღსრულება რეგულაციების და ფონდების საკითხზე, შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ აი არავართ შეჩვეულები კომპანიებში წილების დათმობას, არავართ შეჩვეულები ამ მოლაპარაკებების წარმოებას და შეიძლება თქვათ დაფინანსების მოპოვებისთვის პირდაპირ მივდიოდეთ ისეთ ფინანსურ ინსტიტუტებთან ან ისეთ ინსტანციებთან, რომელიც ჩვენი კომპანიის განვითარების დონიდან გამომდინარე ჯერ არის ძალიან ადრე.
ხო? თქვა ჩვენთან არის ძალიან განვითარებული საბანკო დაკრედიტება, თავისთავად ის უფრო იაფი არის ვიდრე ინვესტორის მოთხოვნა კომპანიაში ინვესტირების დროს, თუმცა აი ეს მთელი ფინანსების ხელმისაწვდომობის მთელი ეკოსისტემა არსებობს იმისათვის, რომ არ არის მხოლოდ ბანკი, არ არის თქვა მხოლოდ ის პროდუქტები, რაც ჩვენთან არის ძალიან კარგად განვითარებული და ლიდერები ვართ რეგიონში, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, და არსებობს კიდევ სხვა, ესე ვთქვათ, წრეები, რაუნდები და ინსტრუმენტები, რომლის გამოყენებასაც სამწუხაროდ ჯერ არ ვართ მცირე და საშუალო ბიზნესში დაჩვეულები. ეს არის ამის ფონზე, მაინც მიგაჩნია თუ არა რა მიმართულებები შეიძლება იყოს 2021-ში. საინტერესო მიუხედავად იმისა, რომ წელს ბევრი რამ კიდევ საკმაოდ რთული და გაურკვეველი რჩება რბილად, რომ ვთქვათ, ვაქცინაციის საკმაოდ დაბალ ტემპზე, არ მხოლოდ საქართველოში, საქართველოში ამას ტემპსაც ვერ დავარქმევ, მთელ მსოფლიოში. ბატონო, ინვესტირების კუთხით ცალსახად სექტორებს კონკრეტულად ვარ შევეხოთ, ერთ-ერთი უნდა ვთქვათ ის, რომ 2020 წლის შეფასებაზე მხოლოდ არ მოვახდენდი ვთქვათ 2021 წელს ინვესტირებას, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ კომპანიას ძალიან დადებითი დინამიკა ჰქონდა წინა წლებში და მცირე და საშუალო ბიზნესის ერთ-ერთი გამოწვევა ეს არის, რომ დიდ სტრეს, იმიტომ რომ ფინანსურად შეიძლება ისე ძლიერი არ იყოს როგორც დიდი კომპანია და ისე მარტივად არ ჰქონდეს ხელმისაწვდომობა ფინანსებზე, ვერ უძლებენ. შესაბამისად შეიძლება ვთქვათ დღეს შეჩერებულიც არის მსგავსი კომპანიები, თუმცა დიდი პოტენციალით შეიძლება ქონდეს მომავალში. თუმცა ცალსახად შევხედავდი ძალიან მნიშვნელოვან უნარებს, რომელიც მენეჯმენტს უნდა გააჩნდეს. ცალსახად ეს არის თქვათ ადაპტაციის უნარი. რამდენად თუნდაც 2020 წელს ქონდათ მცდელობები, რომ ადაპტირებულიყვნენ და არ დარჩნენ თქვათ მოლოდინარე ბატონო, გამოზამთრების რეჟიმში. მოდი ერთად სამივე უკვე დავიწყოთ საუბარი ზაზა ფაჩულიასთან, რომელთანაც დარწმუნებული ვარ გვიანი საღამო. აი ესეც ტელევიზიითაც შედგა ჩემი და ზაზას კავშირი და ურთიერთობა. მივესალმები ჩვენს მეგობარს და ძალიან მიხარია მასთან გასაუბრება. ქალბატონებო და ბატონებო, ზაზა ფაჩულია, არ ვიცი ხომ რამდენად უცხოა თქვენთვის ის სტატუსი, რაც ზაზას ეკუთვნის ინვესტორისა, ჩემთვის უცხო არ არის, აქ შეიძლება სუბიექტური ვარ, მაგრამ ზაზა, დილამშვიდობის და ღამემშვიდობის, სადაც შენ იმყოფები, დარწმუნებული ვარ თან ისეთი გვიანი ღამეა. დილამშვიდობის, ძალიან საინტერესო საუბარი იყო, დიდი სიამოვნებით გისმენთ. სამ საუბარს დავისმენთ გიორგი აქაც მინდა დავაფიქსირო ჩემი პარტიის ცემა, გულშემატკივრობა შენს მიმართ, შენი გუნდის მიმართ, შენი გადაცემის მიმართ. მართლა ერთ-ერთი ესე თქვა გადაცემაა, რასაც თვალყურს ვადევ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო ინფორმაციების გადმომცემი და როცა ადამიანს შეგიძლია ბევრ ინფორმაციას გაიცნო და ბევრ რაღაც ისწავლო, ასე რომ მიხარი, რომ ესეთ რაღაცას აკეთებ და მიცოდე, რომ გულშემატკივრობა. ვიცი და ამას გზნობ ყველა ეტაპზე ურთიერთობისას და დიდი მადლობა ამისთვის. ზაზა, მარიამ ახსენა, მარიამ ქოიავამ, სავის მართულმა პარტნიორმა, ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ამ შემთხვევაში ინვესტორის გადმოსახედიდან ცალსახად საინტერესოა. ამ შემთხვევაში ინვესტორისთვის, როგორც კომპანიისთვის, თქვენს მაგალითზე რო ვილაპარაკოთ, სადაც წილობრივი მონაწილეობა გააჩნია ინვესტორს, რამდენად მნიშვნელოვანია მუდმივად არსებობდეს გამჭვირვალე ინფორმაცია და რამდენად ქმნის ეს არ არის მხოლოდ ამ შემთხვევაში ფინანსურ შედეგებზე მარტო საუბარი, ეს არის საუბარი ჯამურად, რომ ეს ინფორმაცია მუდმივად არსებობდეს და რამდენ რა გავლენას ახდენს ეს ინვესტორზე. მოდი ამითი დავიწყოთ საუბარი. გიორგი, დაახსენეთ ავიდან, რომ რა თქმა უნდა უდესობა მიცვით ჩემი კარიერის შესახებ, თუმცა რაც კალბოს თავი დავანებე, უკვე 2 წელია კალბოს თავი დავანებე და ამ სფეროში ოღონდ ახსენე, რომ კალათბურთის თამაშს დაანებე თავი და არა საქმეს კალათბურთთან მიმართებაში, იმიტომ რომ აგძელებ შენს პარტნიორებთან და მეგობრებთან ერთად ძალიან ბევრ საინტერესო საქმეს კალათბურთთან მიმართებაში. კი, და სხვაც ის ინვესტიცია, როგორც ენჯელ ინვესტორი, ყალიბდები, ვსწავლობ, დაახლოებით 20-მდე ინვესტიცია გავაკეთე ამ პერიოდის განმავლობაში, რაც ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესო პროცესია. როგორც კითხვას პასუხი, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხალხი. თუ ზოგადად თავიდან ვერ ესე უყურებ,
ახალთან მიწევს ურთიერთობა. შემდეგი რამოდენიმე წლის განმავლობაში, რადგანაც რაღაცას შეფარდეთ ეს უკუღება და თქვათ success stories დაწერა ეთერში და ეთერში არ მოხდება. ეს საკმაოდ რამოდენიმე წლიანი პროცესი არის და ამ ხალხთან შენ უნდა მოგიწიოს ხშირი კომუნიკაცია. რაც კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემ პორტფოლიოში არის როგორც ქართული ბიზნესები, ისე ამერიკულიც. მართლა გითხრა, გამოცდილება იყო რამოდენიმე შემთხვევაში, როცა მოლოდინებს გადააჭარბა, ანუ კარგი შტაბეჭილებები დარჩა, იყო მაქვს გამოცდილება, რომ ზუსტად ამ კომუნიკაციის პრობლემები აღმოჩნდა. ასე რომ საბოლოო ჯამში მაინც გიორგი მე მივდივარ იქეთ, რომ განათლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, თუ გვინდა რომ ჩვენ წავიდეთ წინ, თუ გვინდა რომ ეს ენჯელ ინვესტორების ინსტიტუტი გაძლიერდეს. განათლება და გამოცდილება არის, მე ვფიქრობ, უმთავრესი ელემენტი. ზაზა, ხალხი, გუნდი, რომელიც ახსენებს დასაწყისში საუბრებისა კრიტერიუმებზე და პარამეტრებზე საუბრებისას, საბოლოო ჯამში პირადად ამის მიღმა რა არის ის მოდელი, რის საფუძველზეც იღებთ გადაწყვეტილებებს საინვესტიციო აქტივობასთან დაკავშირებით? გავიგე ეს გაცნობა ამ შემთხვევაში. ისიც იცით ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა, რომ მსგავსად სხვა ინვესტორებისა და ბიზნესმენებისა გაქვს წარმატებული ბიზნეს თემები არსებულ პორტფელში, როგორც საქართველოში, ასევე მთელ მსოფლიოში იყო წარუმატებელი кейსები, ესეც ნორმალურია ბიზნესის თემატიკაში, მაგრამ რა რითი შეგიძლია წარუმატებელი და წარმატებული თემები გააერთიანო გადაწყვეტილებების მიღების კრიტერიუმში, მიღმა ხალხისა და გუნდისა, ზაზა, რომელიც უკვე ახსენეთ? ჩემი საწოს პირველი ინვესტიცია იყო ზუსტად ის წარუმატებელი პროექტი. ატლანტაში როცა თამაშობდი, რამოდენიმე რესტორანი გავხსენი და ორ წელს ვერ მივახლოდი. როგორც პორტფელში მოგეხსენება, ამ ჩვენ ხასიათში ეს თქვა დათმობა და თავიზანებება არ წერია. ასე რომ პირიქით, ამან ძალიან უფრო მეტი მოტივაცია მომცა იმისთვის, რომ ესეთი გამოცდილება არ ქონოდა და რაც შეიძლება მალე ასე ვთქვათ შემეცვალა შედეგი. მაშინ იყო, როცა დავიწყე სისტემატიური სიარული სხვადასხვა ამერიკის უნივერსიტეტებში, როგორც არის ჰარვარდი, სტენფორდი, ემორის კოზუეტას ბიზნეს სკოლა და ასე შემდეგ. რაღაც ძალიან დიდი განათლება უნდა და ძალიან დიდი კონტაქტები შემძინა, ის რაც თქვა და მადლობელი ვარ. რაც შეეხება ხალხის გარდა თვითონ, რა თქმა უნდა, თვითონ პროდუქტი ძალიან მნიშვნელოვანია და პროცესიც ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად მე უყურებ ჩემს ინვესტიციებს, ანუ ინვესტიციებს განგეტებია, თუ მე რითი შემიძლია ამ კონკრეტულ კომპანიას დავეხმარო. მოგეხსენებათ, მე ცხოვრობ სან-ფრანცისკოში, სილიკონ ვალის ძალიან, ესე ვთქვათ, ბოლო დროის განმავლობაში საკმაოდ აქტიურობ და ზუსტად ისეთ პროდუქტებს უყურებ, გიორგი, რომელიც გლობალურ იქნება, ზოგადად გლობალურ პრობლემას გადაჭრის. და ასე რომ მე უფრო ამ მხრიდან უყურებ ინვესტიციებს. ერთ-ერთი მაგალითი ეს პულსარი არის, რომელშიც ქართული ბრენდი არის, ქართული პროდუქტია და ჩიჩოლოზი არის დამფუძნებელი და ზუსტად ეს დავინახე ამ პროდუქტში და დაჩიში ზოგადად, რომ იყო საინტერესო ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი დრაივი ჰქონდა, ძალიან მომდომებული და ზუსტად მისი პროდუქტი ეს პულსარი ძალიან ბევრ პრობლემას გადაჭრიდა და ესეც ხდება, კომპანია იზრდება, წინ მიდის. ძალიან მიხარია და ჩემი მხრიდან, რა თქმა უნდა, რაც საჭიროა, ყველანაირად გვერდში ვდგება ზოგადად კომპანიას. ზაზა, რა შეგვიძლია, ურჩიოთ ცოტა ისეთი სიტყვა, მაგრამ რა შეგვიძლია ვისაუბროთ ჩვენი საუბრის ბოლოსკენ იმ თემაზე, როცა ეხება ინვესტორებს და მეორეს მხრივ მათ სურვილს, ფიქრებს, ზრახვებს შეიძინონ თუნდაც
არასაკონტროლო პაკეტი სხვადასხვა კომპანიებში ან პირდაპირ ფლობაში შევიდნენ, არამედ შევიდნენ თანამონაწილედ, თუნდაც გახდნენ მინორიტარები, რომელიც რაღაცა მარიამ ქოიავაც ამაზე საუბრობდა, ეს საკმაოდ მენტალურადაც პრობლემური თემა არის საქართველოში ამ შემთხვევაში, წილის დათმობის თემაც და ზრდა, ზრდის პოტენციალის დანახვა ამ კუთხით. შესაბამისად, რა შეიძლება, რა გზავნილი შეიძლება გაკეთდეს ახალი თაობის ინვესტორისგან, რომელსაც წარმოადგენთ იმ ინვესტორებისადმი, რომელსაც ესეთი ზრახვები აქვთ და ეს აბსოლუტურად ნორმალურია ყოველდღიურობაში ცივილიზებული მსოფლიოში, მაგრამ როგორც გითხარი, საკმაოდ გართულებულია სხვადასხვა დონეზე საქართველოში. მარიამ, სწორად აღნიშნე გიორგი, ნდობის ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ალბათ მაქედონიდან იწყება ყველაფერი, თუმცა მე არ ვიცი, ალბათ ძალიან დიდი ხანია უცხოში მოღვაწეობ და ასე ვთქვათ, არ მაქვს იმის, ანუ მინახია კომპანიამ ძალიან ბევრი ინვესტორი შეხვდა და ზოგადად არ არის იმაზე საუბარი, რომ საკმაოდ პაკეტი ჰქონდეს ადამიანს. მით უმეტეს ჩემ სიტუაციაში ამის მოდინი ნამდვილად არ მაქვს, მე არ უყურებ ბიზნესს, რომ საკმაოდ პაკეტი ჰქონდეს, რადგანაც მე თვითონ ძალიან დაბირთული ვარ და საკმაოდ პაკეტს სხვა ვალდებულები მოყვება, ამას ძალიან დიდი დრო ჭირდება, ძალიან დიდი რესურსი, ენერგია ჭირდება და ასე რომ ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია და ჩემი უმეტესობა ინვესტიციების არ არის საკმაოდ მაინორიტი და ასე ვთქვათ, ბლობელი ვარ ამ კომპანიების, მაგრამ როგორც ვახსენე და მარიამას როგორც ახსენა, ეს არის ნდობის ფაქტორი და ზუსტად მანდ არის საჭირო ასე დუ დილიჯენს რო აკეთებ თავი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხალხი მაგით ვახსენე, რომ მაქსიმალურად უნდა სწორ ადამიანებთან ერთად მოვიწიოს ურთიერთობა და ბიზნესის კეთება. ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია და მე პირადად თავი არქიდან დაწყებული ჩემი ბიზნეს პარტნიორი ილია ძოვაია, რომელსაც ძალიან ბევრ რაღაცა ვისწავლე თავიდანვე და მართლა რომ ვამაყობ ამ პარტნიორობით და ამ ურთიერთობით და ამ ინვესტიციით და სხვა იგივე ლევანდიას სამზე, რომელსაც სნეპში ვარ და ასე შემდეგ, ყველასთან საკმაოდ გარკვეული დრო გავიდა და კომპანიები იზრდება, ბევრ კარგ საქმეს ვაკეთებ, რაც ძალიან მიმრავს, ძალიან მიამაყება. ეს არ არის მარტო ბიზნესის კეთება, ხო? ეს არის კარგი საქმის კეთება იგივე ჩვენი კლიენტებისთვის, ჩვენი მომხმარებლისთვის, ზოგადად ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რაც დადებითად ისახება და ეს გამოსმენს ძალიან ამაყივა. ზაზა, ძალიან დიდი მადლობა. აგერ მარიამიც ესწრება, ცხადია ჩვენ საუბარს და ამ დღეებში რა ფორმატსაც გადაწყვეტს ახალი თაობის ინვესტორებთან ერთად Forbes Talks-ი შეგვიძლია Clubhouse-ში ან ჩვენთვის ტრადიციულ ფორმატში მოვაწყოთ და ვისაუბროთ იმ ადამიანებთან ერთად, ვისაც ამის ინტერესი აქვს, მით უმეტეს ჩვენი ურთიერთობები, პარტნიორობა სავისთან და ზაზა ფაჩულიასთან გრძელდება. უმრავლესი მადლობა მარიამ მომზანებისთვის. ზაზა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ზაზა ფაჩულიას წარმატებებს უსურვებ და რჩებით მასთან კავშირზე. ზაზა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.